იმიტომ რომ ძალიან ჩქარობენ, ძალიან ჩქარობენ ხო ყველა მიმართულებით, უცებ პრეზიდენტს არჩევავდა, უცებ თავრობა დაამტკიცეს, აშკარად რაღაცის მოს აშკარად უნდა დაუმტკიცონ. მე ასე გონია რუსეთს, რომ ისინი ყველაფერს აკეთებენ, იმიტომ რომ კაფეო ჩანს, რომ მათ ძალიან ძალიან უნდოდა საკონსტიტუციო უმრავლესობა. ერთადერთი მიზეზ, ეხლა უკვე ჩემი დასკვნა და მე მგონი რომ მართალი ვარ, რომ ერთადერთი მიზეზ უნდოდათ, რომ მათ წამოეღოთ 78 მუხლი. იმიტომ რომ როგორც კი ვერ მიიღეს საკონსტიტუციო უმრავლესობა, ჰაერში გამოეკიდა მათი გაყალბება, ანუ ვერ მიიღეს ისაც უნდოდათ, მაგრამ გაყალბება შერჩა და აღშფოთებულია მთელი საზოგადოება. ამ ფონზე არ დააყოვნა და რუსეთმა საგაუცხო სამიტომ გააკეთა კასი განცხადება. ჩვენი წრიდან კონსტიტუციაში შეტანილი არის ეს ცვლილება 78 მუხლი და ხომდე ხლა, ხომდე მას შემდეგაც არჩევნებში ვერ მიიღო იმდენი ისეთი უპირატესობა კაკლოცნებამ, რომ შეეცვალა ამოეღო ეს მუხლი ევროკავშირი და ნატო, ხომდე ამის შემდეგ გააკეთა რუსეთმა განცხადება ოფიციალური, რომ მათთვის მიუღებელია, რამათი საქმეა ყოფანაში ხდება, ხო? მათთვის მიუღებელია საქართველოს კონსტიტუციაში არსებული 78 მუხლი ნატოზე და ევროკავშირზე აპელაციით. ამიტომ ბუნებრივია მათ ეხლა კაკლოცნებას რაღაც უნდა გამოასწოროს შეცდომა, როგორ გამოუვიდათ გაყალბების ისეთი დონე, რომ გაესაქვია შეეცვალათ და უკვე მოქმედებები შეეწინააღმდეგებიან ევროკავშირს და ნატოს. დაარღვევენ თავხედურად, უტიფრად დაარღვევენ საკუთარ კონსტიტუციას, ოღონდ რუსეთიდან ქონდა რაღაც გარკვეული კეთილგანწყობა და რუსეთმა საფრთხე არ შეუქმნას მაძალო უფლებას. რომ მათ ვერ შეასრულეს საშინაო დავალება კაფიო ჩავს. სხვა რამ, რატო უნდა ჩქარობდნენ ასე? მე ვერ ვცდი გარდა ერთი ამ პირობისა, რომ მათ საშინაო დავალება ვერ შეასრულეს ღირსეულად რუსეთის წინაშე და შესაბამისად უნდა დაუმტკიცო ყველა სხეულის მოძრაობით, ლაპარაკით, ვორდინგით, ყველაფერ დაუმტკიცონ, რომ მათთვის მიუღებელი ევროკავშირი და რა თქმა უნდა, ანუ რუსეთს ეშინია, რომ ქართულს რა ფარისევლობს. ну рагахта бо рагахта ეს გაყალბება რა რატო ვერ გააყალბე იმდენი რომ საკუთრო უმრავლესობა მიიღო რა შენ ხელში არა ცენტრალურ საარჩევნო კომისია დაახლოებით ესეთი დამოკიდებულება ჩვენ და ჯერ კიდე შემორჩენილია ხო რაღა დემოკრატიის ინსტიტუტები რომლებიც რომ განადგურება უნდა ბოლომდე აი დემოკრატიის ინსტიტუტება შეაჩერეს იმდენად რომ მათ ვერ მიიღეს საკუთრო უმრავლესობა ამიტომ ეხლა უკვე სიტყვით მოქმედებით სხვა ფორმით სხვა შემოვლით ცდილობენ რომ დაუმტკიცონ რუსეთს ერთგულება